كدوره სეზონი იწყება აპრილის ბოლოს და მთავრდება ნოემბრისთვის. აპრილის ბოლოს დაწყებული სეზონი მინდა ვთქვა რომ როდოდენდრონები ყავიან აქ რომლის მრავალფეროვნებით აბსოლუტურად ყველას გააკვირებს. არა მხოლოდ ფოტომოყვარულებს, არამედ ყველა ვიზიტორს, ვინც კი მოგზანდება ჩვენთან. ახალგაზრდული მუშაობა საქართველოს გორგან არის ეს ადგილები ეს ადგილები
დარწმუნებულია ძალიან ბევრმა არ იცის. ტურისტებს რეკომენდაციას ვაძლევ. რა კაცურად გველოს, ვას კაცურად გველოს და დავით ღმერთი იყო ჩვენი ფარული რა. ყველა ჩვენი თავი და ყველა ჩვენი ოჯახები და მეგობრები და საახლოები და მთელი საქართველოს და გერმანიის კიდე. ნატოში მიმეღო, თორე არ ვიცი რა ვიზა. I'm going to go to the hospital.